და ბასპინძაში რაგბის ბრუნდლომების მთავარი მწვრთნელი თემურ ტივაძე გაათავისუფლეს. ტივაძე აღნიშნავს, რომ მისი გათავისუფლება პოლიტიკური მოტივით მოხდა. ბრუნდლომების მთავარმა მწვრთნელმა ხელი მოაწერა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის მოთხოვნას. თემურ ტივაძის ვარაუდით, სწორედ ეს გახდა მისი სამსახურიდან დათხოვნის მიზეზი. სპორტსკოლის დირექტორი ლევან მაზნიშვილი კი აცხადებს, რომ ტივაძემ თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. Мотивы იყო ძირითადად ჩადებული, რომ ბიძინა ივანიშვილს რომ ეკუთვნოდა საქართველოს მოქალაქეობა, მაგასთან დაკავშირებით ხელი მოაწერა. და ხელის მოწერასთან დაკავშირებით უკვე გამოიშვეს, რომ თქვენ უკვე პოლიტიკურ მოძრაობაში იქნებით, ალბათ ჩავთვალეს ეგრე და მითხრეს, რომ მაგასთან დაკავშირებით ხატგან დაგვიწყებული. მაშინ არც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური წევრი იყო არაფერი, და მოვიდა თვითონ პირადი განცხადება დაწერა. გამოთავისუფლეთო. გავათავისუფლეთ და წავიდა და მე რა მოხდა და რა არ მოხდა მაგასთან არ ვიცი არაფერი.